მოძრაობა თეთრების კონგრესის სასტუმრო რედისონში მოძრაობის წარმომადგენლებმა საბჭოს წევრები აირჩიეს. თავჯდომარედ კვლავ თემურ შაშიაშვილი რჩება, მან მოძრაობის წევრებს თავისი პოლიტიკური ხედვები გააცნო. მოძრაობის ლიდერმა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ანალიზი წარადგინა. კონგრეს ტრადიციონალისტები და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ესწრებოდნენ. დღეს ცნობილი გახდა, რომ არჩევნებში სამივე პარტიას საერთო მაჟორიტარები ეყოლებათ. ჩვენი აზრით ამ მდგომარეობიდან გამოსვლის ერთადერთი სწორი პოზიცია არის, რომ ქვეყანაში იყოს მხოლოდ ერთადერთი ძალაუფლება, ნიჭი ძალაუფლება. ნიჭიერი კაცი ვის პარტიაშიც არ უნდა იყოს, მას უნდა კონდეს ნიჭის რეალიზაციის საშუალება. თუ ასე საქართველო და ასეთი რომელიმე მოვა ხელისუფლებაში, ეს იქნება ძალიან ძლიერი რამ. აუცილებელი არის ოპოზიციურ პარტიებს შორის შეთანხმება მინიმუმ მაჟორიტარი კანდიდატების შესახებ ყველა საარჩევნო ოლქში. ვინაიდან თუ ოპოზიციას ეყოლება ერთზე მეტი კანდიდატი, ეს დაასხავს პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის დისკურსზე წყალს. ამიტომ ჩვენ დღეიდან ვიწყებთ მოლაპარაკებებს და თავაზობთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ შევთანხმდეთ, სადაც შესაძლებელი იქნება კონსულტაციების გზით, სადაც საჭირო იქნება პრაიმერიზით და დავაყენოთ ერთიანი მაჟორიტარი კანდიდატები.